ქალაქის მერის ხოლა ყოველდღიურად იგარეშეს ხოლა იგარეშეს ხოლის ძირითადი მიზეზი არის ის რომ ქვეყნის პრეზიდენტის მიერ მიიღებული გადაწყვეტილება ქუთაისთან დაკავშირებით გამოიყო დამატებითი რეაქციები დამატებითი თანხები შეიძლება ვინმეს უკვის მაგარ დრეთიან პოლიგებთან ბატონი გიორგი შაბურის დედამ დაკვირო ხოდა საუბარი აფხაზეთთან დაკავშირებით მაგრამ სასიამოვნოა ის რომ საქართველოს რიგარეთის რომელიც ურდნი ძირითადად ქალაქის ბიუჯეტის გარდა ქალაქის ბიუჯეტის გარდა რომელიც ხვარდება ქალაქის ინფრასტრუქტურის მოყვას ქალაქის მომავალს ქალაქის შექმნას ასეთ რომელიც მეც ძალიან სასიამოვნოა ხოლმე შეიძლება ვინმე აკრიტიკებს არ მოხდეს რიგარეთის რომელიც ჩატარება მაგრამ მე მზადავად ჩვენში დამატებით ლოგის ამის მომხდარად როგორც დამატებითი ფინანსები გამოიყოს და ეს იმოფა რეალობა ქვეყნის ცენტრალური ფინანსების უნდება სერიოზულად ვფიქროთ ქუთაისის მომავალზე. ბატონო, დიცესები გარიგებული გაქვთ თქვენ? დიცესებთან დაკავშირებით დროულობები უნდათ გადაწყვეტილება რომ დამატებით ორი საკითხი იქნა შეტანილი დიცესებში სამსახურმა შემოიტანა ეს საკითხები ბატონო ასომებული კი სამსახურის თავმჯდომარეობაში სამთეჯის გადასაკითხს ვინ არის კონკრეტ წარმოდგენილი დიცესები დავაკითხოთ კონკრეტულად გამოდაზუროთ ხოლ დავწერთ ნამდვილ გარავინა გადაწყვეტილება მიღებულია. კიდე დავწერე ისეთი კითხვა. ქართველებს საკითხებში გამშვა, ბატონო გიეროვთან და კიდევ მე დას სასწრაფოდ მოგვაწვი თავიდო. ჩვენ მუნიციპალიტეტის ენდვალ ბატონ ლაკაცოფაძეს მინდა მიულოს ოფენერება, გულსურობ ისრა, გამრავლება და გახარება. მე შეიძლება დაგეგმოს რომელზე მუნიციპალიტეტების მიმართ გარკვეულ პრეტენზიებს და საკუთრებს გამოთქვა, მაგრამ საერთო ჯამში ობიექტურებით ვიცნობთ, უნდა ვთქვათ, რომ მუნიციპალიტეტები მაქსიმალურად იკარგებიან იმისთვის, რომ ქალაქში არსებული პრობლემები ბოლომდე იქნას მოგვარებული. ბატონ დავით გილოცავს, იწურებს ისრათა ბედნიერებას. პატარა ხალხი ხარ, წინა გიორგის ხატი უნდა გადმოცეთ ქალაქის საგრელოს. Thank you.
Toate aceste lucruri, adăpările pe ei, aici, în acest miercuri, miercuri,
ამის შესაძლებლობა მოგვცა იმ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ცენტრალურმა ხელისუფლებამ გაიფანტინა ძალიან მნიშვნელოვანი ხაზები და მობილიზებული ახალი მიღებული შეგვიძლია და მას რომ მაქსიმალური ყურადღება ამ დაზიანებების მომონდე მიყვანი და იმ შედეგების გაფანტინების რასაც თითქოს ჩვენი საზოგადოება. ფაქტურად, პატრონებს ხოლმე მნიშვნელოვანი თემა შეიძლება არის საქართველოს ტერიტორიაზე კიდე გამოუწევია ისეთებს თავი პროექტები ამ ხალხში არის ის რომ ყველა კუთხე ყველა ქუჩა ყველა დაუბანი იყოს ინფრასტრუქტურის მოწესრიგებული ამ სახელი გამოყენება იყოს ნამდვილად გადაწყვეტილება ფაქტურად ჩვენ ნამდვილად გადაწყვეტილებით ეხლა შემოიწევა ტერიტორიაზე რაღაც ქუჩა არსებობს ნამდვილად გადაწყვეტილებით უკვე შეგვეცემა საშუალება იმისა რომ ის ბოლომდე ყველა ეს ქუჩა გარანტირების კუთხე მოწესრიგებული იყოს და ამიტომ მე დაგიდეთ ხო გამოვხატოთ ძალიან დიდი მადლობა აღმასრულებელი ხელისუფლების მხარეს რომელმაც მოახერხა დაფუძნება ამ ქუჩებისა მოახერხა ფახის გამოძებნა ჩვენი კენდერებით და მობილიზება მამულებით რომ ეს ბოლომდე ყოფილი მოსახლეობის ტერიტორიაზე ჩვენ მიიღებს ახალ განათლების ქუჩებს ამ ძალიან დიდი მადლობა მადლობა ბატონო მე ბატონო ჩვენ სკოლებს და გამოდეთ რომ აქ დასუფრეები სამხრეთის ბატონო დაშვალიშვილი ბატონო რეჟენეს კიდევ ხო მიგაბზო ყურადღება მიუხედავად იმისა რომ ძირეულად შეცვლილია ქალაქში დასუფრეების პრობლემა ფაქტურად არ არსებობს პრობლემა დარჩა რჩება დროებით ისიც ნაგავსახელი სწორედ იქაც მიღებულია გადაწყვეტილება და მალე სულ მალე ქალაქს ეს პრობლემა აღარ ექნება ბატონაშას მენიდა ხო ბატონაშა ჩვენ შეხვედრებია სისტემატური შეხვედრები ქალაქის მეტანეთას უბნებში არის პრობლემა დასუფრეობა დაკავშირებით ვერ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება მე ვთქვი ეს კარებას ეკრესიასთან ჩვენ დასუფრეების სამსახურთან ერთად ბატონო გიდო კეთად გაგვიძეთ შეხედეთ იქ მოსახლეობას იქ ელემენტარული საკითხები ბატონო რეალი გადაწყვეტი კვირაში ერთხელ მიდის მანქანა და ორჯერ რომ მივიდეს და მივიდეს მანქანა მაშინ როცა მოსახლეობას ხოლმე მას მანქანის გიჩვენ მე გავალებ რომ ეს საკითხი გადაწყვეტილი იყოს ბატონო რეალი ყველაფერი გინდა ინფორმაცია გადაგეთ. დიდი მადლობა უძალებისთვის, საგრძნობლად, რომ დაგვრჩებით.